იმაზე საუბრობთ, რაზე ლაპარაკობთ და როგორ და ანუ არის მე ხო არა ეს ხო ეს ისეთი რამე არ არის რომ რაღაც ჩემი კარიერით და მითი მივედი რომ უძე ვიჯდი კი პროტესტი არის ხო ისე ეგ არ მომიეცეს დაიწყებას იმიტომ რომ მთელი ეს საქმე არის ხო მაგია არის კი რა თქმა უნდა სასახე პროტესტია და ეს როგორი პროტესტია იცი რომ ამ პროტესტში უნდა გავერკვე ბოლო რა ხდება რა. ეგ ნახდათ რა. ხო პირველი უიკენდი იყო უფრო რაღაც ესეთი რა, მაგრამ მე გეპარება უკვე მოდი საუბარში გადავიდე ხო, მაგრამ კაი შემახსენე. არ უნდა დამოვიწყდეს ეს რომ იცი როგორ დავარქვი? დამორჩილებული დაუმორჩილებლობა. მინდოდა რომ სხვებიც ინსპირირებულიყვნენ და ექნათ იგივე, მაგრამ რომ არ ქნეს ჩემშიც თანამოაზრეები არ გაგიჩნდა. არ გამიჩნდნენ მაინდამაინც. ცოტანი ვართ. ხო, შეხო ამ პროტესტის თანამოაზრე ხო ხარ? არსი არის რატო ძალადობ ჩემზე რა და რა არის უფლება და ეხლა ეს ვიკენდი უკვე მივედი ეგეთ რაღაცაზე და შენთან მაგაზები და იმიტომ კი არა პროფესიონალი იურისტი ხარ და უფრო ჩვეულებრივი ადამიანის პირველი სტუმარი იყო ჩემ ერთხელ რო იოგაზე ვიარე 3 დღე და იქ რო ადამიანი გავიცანი მასწავლებელი თუ იოგის ტრენერი ვიცი ხო ჩვეულებრივი ადამიანებისგან მინდა და ვისაც ვიცნობ საინტერესოდ მიმაჩნია და უფლებებზე მინდა გელაპარაკო შენი აზრით რას ნიშნავს რა ეს რა მოვლენა გასაგებია ყველაზე ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ვილაპარაკოთ ამ ჯობია შენ როგორი ნახე მუღამიც ის არის რა ემოციებიდან გამომდინარე იმიტომ რომ მე ეხლა ბოლო დროს რა ემოციას და უფლებებს თუ შეეხება გონია რომ რაღაცა ორი ძირითადი უფლება გვაქვს ახლა ერთი არის რომელიც ფიქრობ რომ არის სწორი გამართლებული ეს არის აჯანყების უფლება და მეორე გვაქვს დამორჩილების უფლება. ამიტომ შუაში რაც შენ თქვი, ისა რა ქვია, დამორჩილებული დამორჩილებლობა, ეგ არაფერი არის. რავი, ჩემი აზრით. მაგრამ ეს არის ეს, რომ ჩვენ საუბრობთ თუნდაც იმაზე აჯანყების შედეგის მომტანი. არ არის შედეგის მომტანი. იმიტომ არ ყავს თანამოაზრეები. ალბათ ტრებიც ბევრი იმიტომ არ გაუჩნდა ამ პროექტს. იმიტომ რომ გამოხატული პოზიცია, იმიტომ რომ დამორჩილებული და დაუმორჩილებული მე კი არ ვაკრიტიკე. არა, ვერ ვაკრიტიკე არა. არის მომენტები, როდესაც არ მოვერიდო ვისაუბრე. არის მომენტები, როდესაც შუაში დგომა ჯობია იყო საპირისპირო მხარეს. ნახე უკვე ნახე ესეთი დეტალი რომ თუმცა არ ვამბობ თუმცა არაფრის დიდებით არ ვამბობ რომ ეს შუაში დგომა მე შეიძლება შენ როგორც ლევანი რაღაც პერიოდი შენი გადმოსახედა რაღაც მეგონა რომ რაღაცა სადღაც შუაში იდექი მაგრამ ამითი შენი პროტესტით მეხედა რომ შენს აჯანყების უფლებას რაღაც ფორმით უკვე იყენებ რას ნიშნავს? აი, იცი რა, საერთოდ ესეთი რაღაცა ხო შევამჩნი, ნახე. საინტერესო თემა შევამბე რა. და იმედი არ შემიძლია. არ მინდა ვთქვა, რომ სასწაული გარო მოკიდა. არ ვიცი. არ გონია რომ ახლა აქედან რომ გავალ იმ ქალაქში გავალ რომელშიც გავა. ხო, ეს სტუდია კი არა, სატელევიზიო. კი, სასწაული. მადლობა მაგისტრის და აჯანყების უფლებას ნახე რისიმეშია ხოლმე. ნახე რაც ტაბუადებს რა. მაგალითად რა ქვია, მოგეთ რევოლუციისკენ მოწოდი, არც ვიცი კანი. ჩვენ ხო ეგეთ აღა ბუდიში, აი კარგი თემა წარმოჭერა. ჩვენ ხო ეგეთ კულტურა და სპორტი გავიძროთ ფილოსოფია და ის პროპაგანდა ხო იცი პოლიტიკა ქიხია ბინძურია ხო იცი ანუ ყველაფერი ბინძურია რასაც ბინძურა დაკეთებ ხო და შეიძლება სუფთა დაკეთო და გჯეროდეს ამ ინიციატივას დაკეთებ და აღარ იქნება ბინძური და ეს მგონია რომ ეს არის ადამიანების დისტანცირება იმ საქმისგან, იმიტომ რომ ჩუმად რაღაცები აკეთო.
და ჩვენი ამ დისტანცირებით ყოველთვის მე მივდივართ იქ რაც არ მოხდა. მე შენ თუ ჩვენ ეს უფლება არ გამოვიყედეთ რომ მე და შენ არ ვიკაბათებ ამან ეს რაღაც როგორ უნდა გააკეთოს და რა ფორმით ეს ადამიანი ეს მესამე ჩვენს წინაშე თავს ანგარიშვალდებოდა და აღარ გზნობს და აკეთებს იმას რაც აკეთებს რასაც უნდა ხო რასაც უნდა ხო მე რა მაინტერესებს ეს აი ეს აჯანყების უფლება ხა უცნაური რაღაც შემოიტანე რა თან სიმართლესთან მინდა დავაკავშირო ანუ აი დაუშვა ეცახი არსებობს კი ხო რევოლუცია ეხავს არა მაინც ერთად უყურე ნაცმოძრაობა შენ რომ მოვიდა რევოლუციით მაგრამ პირველივე აქტი რომელიც მოკლედ კაკრას მან დაიწყო ანტირევოლუციური პროპაგანდა რა რაღაც პონჩი რა რეალურად მაგის მერე ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტები არის ნაცმოძრაობას კი არ ვაკრიტიკებ მაგიტო არ მithქვამს საქართველოს ხო არ არის უნიკალური ყველა რევოლუცია რომელმაც მიუხედავად ზოგი სისხლიანი ზოგი ცუდი შედეგებისა ყველა რევოლუციამ რაღაცა განვითარება მაინც მოიტანა მაგრამ მას ჰქონდა კონტრრევოლუციური მოძრაობები მას ჰქონდა ზოგი რევოლუცია იყო განვითარებაზე მომართული ზოგი რევოლუცია იყო რაღაცა ძალადობაზე და იმის მაგალითად ადამიანები გაენთავისუფლებინა პირიქით უფრო მეტ ტოტალიტარიზმში შევიდა თუმცა როდესაც რაღაც ზღვარზე გადის თუ ადამიანები არ იყენებენ აჯანყების უფლებას ისინი უბრალოდ იცავენ მორჩილების უფლებას არა მხოლოდ მორჩილების უფლებას თავის ცხოვრებას ფუჭად ფლანგავენ და მომავალს აი ხა ფანტასტიკური არის ხოლმე ხა პოლიტიკოსები იყენებენ რომ თვითონ ბავშვები ვადება რაღაცა ვალი აქვს ხო ეგ ხო იცი არა ხო რაღაცა დათვალეს და ჩვენ იმდენი ვალი გვაქვს რომ რაღაცა ყოველ ახალ მშობილ საქართველოს მოკავშირეზე რაღაც კონკრეტული ფული უკვე დევს all while-ში ხო და შენ თუ ამ უფლებას არ იყენებ მაშინ როდესაც ჭაობში ხარ და იძირები და თან ვალი გაქვს მე ამას ხო იქით ტოვებ ქვემოთ და დანარჩენი ყველაფერი სადღეგრძელოა მე მინდა რომ რაღაცა ჩემ შვილებს რაღაცა ყველაფერი სადღეგრძელოა რა გინდა პირიქით შენ როგორც პარაზიტი დღეს ჭამ მის მომავალს შენ რაღაცა შენი შვილის ხო ხო შენ მამა-პაპის დატოვებულს კი არ ჭამ მხოლოდ შენ მომავალსაც ჭამ ანუ ჩვეულებრივი პარაზიტი ხარ და ჩვენ დღეს როგორც კარგი გემრიელი პარაზიტები ისე ვიცი ანუ შენ ზახი რომ თუ მე ჩემი უფლების მანიფესტირებას არ ვაკეთებ და ვირჩევ არასწორ მორჩილებას სიტყვაზე ეგ იმას ნიშნავს რომ ამ არასწორ მორჩილებისგან განთავისუფლებას ვიძახი ჩემი საქმე კი არ არის არამედ ჩემი შვილის საქმეა ხო დაახლოებით ეს რამეს ამბობ მოდი ესე თქვა შენ კონფორმისტულად კონკრეტულად შენ კი არ ხო კონფორმისტულად გინდა რომ მე გავაკეთო ეს ხო მაგრამ ნუ თუ არ გამოვა ჩემმა შვილმა მაინც გააკეთოს აღარ ვიფიქრებ ამაზე აი მაგალითად მე სულ მიკვირს ხოლმე აი თუ იცი აი დასავლეთის და რუსეთის შედარება რო ხდება ხოლმე და ძირითადად არგუმენტად მოყავთ ხოლმე რომ აბარაში დაგვეხმარნენ და ამაში გულისხმობა ხოლმე რომ ის სამხედრო დახმარება ამერიკელი და ნატოელი ჯარისკაცი რატო არ ჩამოვიდა და რატო არ იბრძოლა ჩვენ აქ რაღაცა 2 მეტრში ჩვენ თვითონ ჩვენ თავს როდესაც არ ვიცავთ არ არსებობს ეგ არგუმენტი იმან რატო ის რატო არ დაგვეხმარა და ასევე ვექცევით მომავალს ანუ რეალურად ხო? აი საშინელ პრობლემას ამბობ, ანუ შენ ამბობ, რომ მე გადავდე ჩემი თავი და მაგრამ იქნებ მე არ ვაღიარებ. ნახე, შენ ამბობ, რომ აჯანყების უფლებაო, მე ჯერ იქნებ კმაყოფილი ვარ და რატომ მეუბნები აჯანყ. ხო და ნახე, რაღაცა ხო არის, რატომაც იგმობა ეს აჯანყების უფლება, რატო არის დაგმობილი, ანუ რატო არის, რომ არ შეიძლება აჯანყება. იმიტომ რომ რისკი არის მაღალი, რომ აჯანყება კეთილი მოტივებითაც
დასრულდეს უარესი დიქტატურით ან ტოტალიტარიზმით. რატოა მაგის რისკია, იმიტომ რომ მაგალითად მოხდები ყოჩი უკონტროლობაში შეიძლება დღეს რომ ლამაზი და ტკბილი სიტყვებით გამოვდივარ, ხვალ თქვა რომ მაღალი ძალაუფლების მომენტში ჩემი კონტროლი დაიკარგოს და თქვა რომ ლევანი აღარ მოხდა. ხო და მაშინ აჯანყების უფლებას დათო როდესაც ვიღებ, даже ჩემ თავზეც ვიღებ რა. დათო როდესაც მეუბნება რომ შენ თუ ხარ უკმაყოფილო ან აჯანყების უფლებას, ან დამორჩილების უფლებას იყენებ, მაგრამ რაღაც შუალე თუ რაღაცას აკეთებ, რომელსაც აზრი არ აქვს, გეთახვები. მაგრამ თუ კი მე ვიღაცა მეტყო და ასეთ რაღაც არგუმენტს გეტყოდა, რომ ნახე კი მაგრამ შენ მიგაჩნია რომ ეხლა აჯანყების საჭიროებაა თორე მე სულ არ მიმაჩნია და რატომ აბრალებ რომ მე ჩემ უფლებას არ ვიყენებ მე ზუსტად იმ ხელა უფლებას ვიყენებ რომ ხელაც მე მეჯანყინება აი მაგალითად ვიღაცას ველაპარაკებოდი აი ეგრევე მაგ არგუმენტი რა ვიცი სოციოლოგია ადასტურებს რომ მოსახლეობის დიდი უმრავლესობა თვლის რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება რომ მათი შემოსავლები და მათი ცხოვრების დონე არის კატასტროფულ ზღვარზე. ანუ ეგ არგუმენტი, რასაც შენ ის მე ვინც ამბობს რომ მე არ ვთვლი რომ ესე ძირითად შემთხვევებში ამ ადამიანებს აქვთ კონკრეტული ბმა, იმიტომ რომ არგუმენტი აღარ დარჩით. კონკრეტული ბმა რომ ეს უნდა თქვა, მეტი არაფერი. და ვიღაცას მე მაგალითად რაღაც ერთ მომენტში გამოხტომა მქონდა Facebook-ზე, რაზედაც მე ბოდიშიც მოვიხადე და რაღაცნაირად იცი, რაღაც მომენტში ამას რო ვაკეთებდი, მიუხედავად იმისა, რომ დაუმორჩილებლობა იყო, ხო? ამის შინაარსი მაინც ისეთი რისკის ქვეშ მაყენებდა ხა მე ხო ეს მე პოლიტიკური ბრძოლა არ მაინტერესებს და რაღაცა მე უბრალოდ მეც არ მაინტერესებს მაგრამ რეალურ მარწუხებში ვიცი მაგრამ ამ აქტით რაღაც რისკი დავიცი მე ძალიან მინდა რომ საერთოდ ფიქრობდი ამ თემაზე საერთოდ არ მაინტერესებს ხო და სხვა რაღაცას მოგიყვები და მინდოდა რომ მოკლედ ხვდებოდი რომ ამ რისკს გავწევდი და ბევრი შიშებში ვიყავი შინაგანად რაღაც მოკლედ უცნაური პროცესი იყო ის კვირა და მაშინ რაღაცნაირად გამოვედი და ბიჭო აი რა ვქენი ის ვინ შეგნებულ ადამიანად მიმაჩნია ესე დავარქვი, იმიტომ რომ მე მეგობრები ყავს, რომლებიც მენეჯერები არიან, ბიზნესმენები არიან, რაღაც მარკეტინგში არიან, რეკლამას აკეთებენ, კრეატიული და კარჩა ამათ რაღაცა Facebook-ზე რაღაცნაირად ცუდად მიმართე, რომ რა გჭირთ. აი თითქოს ესე გამომივიდა, თითქოს მე დიდი ის ეხლა მე უხერხულება რა, მაგრამ რაღაც მომენტში იმას გავს, რასაც შენაბობ, რომ მაგრამ მე დაახლოებით როგორ რაღაცას მივხვდი, იცი? არა მარტო ბმაში რო უნდა იყო, არამედ კიდე მეორე არგუმენტია. ვიღაც იძახის ასეთ რამეს, რომ მე თუ ჩემ ბიზნესს კარგად ვმართავ და მოვერგე კოვიდის სიტუაციას რა, რომც ვიყო უკმაყოფილო რა, იმათი საქმეა ის ამბოხება სიტყვაზე ხოთები, ვინც ვერ მოერგო ამას, იმიტომ რომ მე ჯერჯერ არა ჰა? კოვიდი რა? არა, კოვიდი კი არა, ნუ ნებისმიერი რეალობა, რომელიც შენ არ მოგწონს და შენ სხვათაშორის ეს კოვიდი ეხლა პირიქით ამ აჯანყების ემოციას თრგუნავს ეხლა. პირიქით არის სულ. სანამ კოვიდი არის ეს ემოცია იდრგუნება, თორე ჩვენ კოვიდის გარეშეც კატასტროფულ მდგომარეობაში ვართ. ხო, მე ვიძახი რომ ხო და რო დგუნავს, მე ვიძახი რომ ჩემი საქმე არ არის ეხლა ეგ აჯანყება, იმიტომ ვიძახი რომ რა მე ჩემთვის ჩემ საქმეს ვაკეთებ რა, ანუ რაღაცა ბიზნეს ვაშენებ, შენობას ვაწყობ, რეკლამას ვიღებ თუ რაღაცა და ხელი ჩემი საქმე არ არის და ვისაც ვინც უკვე გაუსაძლის ზღვარზეა, იმან ამოხეთქოს მე რატო იძახის ის და სულაც არ არის კავშირში ამ დროს არავისთან. ხო, ანუ ანუ ჩვენ ახლა ვართ აბსოლუტურად მივხვდეთ და აბსოლუტურად ეგრეა. ჩვენ ახლა ყველანი ვართ ჭაობში და ველოდებით როდის დაიწყებს ფილტვები დახურვას. რომ უბრალოდ შანსია რომ ფილტვები დახურვას რომ დაიწყებს ვეღარ ამოხვიდე. ანუ ეს ხო არის რომ შენ ნუ ხომ არა ის იყოს რომ შენ გეჩვენება დავით ვიღაცა გეტყვის რომ დავით ეს შენ გეჩვენება რომ ეგეთი კატასტროფა არის და შენ რაღაც კატასტროფიზაცია საერთოდ შეიძლება ბოლო 8 წელში ზუსტად ვიცოდი რომ ყოველ წელს
ეკონომიკურადაც და ყველანაირად იქნებოდა ამდენი უკან დახევა. არა, უბრალოდ ყოველთვის ხედავ ხოლმე ეგეთ რაც უნებლიე და არ ვიძახი რომ შენ ახვაშია ეგ რაღაც. უბრალოდ ბოროტების ყავს ხედავ ხოლმე როგორც მესმის სიტყვები რომ თუ არა და დავიხჩობით რა. იმიტომ რომ მაღაზია ხოლმე თუ არა და დავიხჩობით ეხლა რაღაც უნდა გამოვძვრებ და მე ბუკვალურად შეიძლება არ დაიხშო, მაგრამ რეალურად შენი მდგომარეობა კონკრეტულად შენ მიუხედავად რომ ძალიან სმარტი ადამიანი ხარ და შეგიძლია ბევრ რამეს მოერგო. უმჯობესდებოდა კოვიდამდე? არა. სტაბილურად იდექი? არა, მე უკან მოდიოდი? ეხლა შენერი შესაძლებლობის ადამიანები ძალიან ცოტა. ანუ შენ ეხლა ამას თუ განაზოგადებ, რომ მინიმუმ ლევანი ბახიები დადიან და იმ პარამეტრებით მოთხოვ. Ну, მაშინ შეიძლება დაგეთახო, მაგრამ შენ სანამ არ დაიხრჩობი, შენამდე ბევრი დაიხრჩობა და შენი მდგარეშე, შენ ბიზნეს ვერა, შენ თუნდაც სულ აპოლიტიკურმა კონკრეტულმა ბიზნესმენმა ის ხალხი გჭირდება იმისთვის, რომ შენი იდეები განახორციელო და რატომ ელოდები იმად და კონკრეტულ ლემანს? ხო, ვიცი რა. რატომ ელოდები სანამ ისინიც დაიხრჩობი? თუ ხედავ არითმეტიკულად თვლი და გაქვს ამის შესაძლებლობა, რომ ყველაფერი დაეცემა და თუ შეგიძლია რომ თქვა რომ გაჩერდი უკან სვლა აღარ შეიძლება ეხლა უნდა გავჩერდე და წინ წავიდეთ უნდა ვთქვათ მაგრამ თუ კი მე არ ხედავ რომ ეგრე იხჩობიან აქ შეიძლება ცდებოდე მაგრამ შენც ხო შეიძლება ცდებოდე არ ვიცი მაგრამ მოდის ერთი კითხვა შენ როგორ ფიქრობ შენ 2 წლის ადრე რომ დაგეწყო რაღაც საპროტესტო თემა დღეს უფრო კარგ ანუ დღეს უფრო მეტი შესაძლებლობა გექნებოდა რომ შენი ნათქვამი ვინმეს გაეგო თუ მაშინ როცა დაიწყე ანუ თქვა დააგვიანე შენი პროტესტი იცი რა არის მე მგონია რომ დრო არა აქვს მაგას მე მგონია რომ მე როცა იცი რა დამემართ აგეტყვი კარჩე ვეღარ მივხვდი რა ამათ უყურებ მატყუებენ ამათ უყურებ მატყუებენ ეს ტელევიზია მატყუებს ეს ტელევიზია მატყუებს ეს ნიუსი მატყუებს ეს მეგობარი რომელიც იმაში არის მათქმა არ ჯერა მე მიმისიო შენ ვინმე გატყუა ხო არა ხო ვერ გატყუა არა ერთი წამი ნახე ერთი წამი კაკრას მაგაში იყო არა როგორ გეკადრება მე ჩემი თავი აღმოვაჩინე ბევრ რამეში მოტყუებული როგორც რაღაცების რისიც მჯერო და მაგალითად აი მაგალითად სიტყვაზე გეუბნები აუ ძალიან ბევრი რამეა ეხლა აი ერთი რაღაცი რაც გაგიცნო აი გეჯერა რა 2013 წელს რაღაცის გეჯერა და 2018-ში აღარ თუმცა 2012 წელს მეჯერა რომ არასწორი რაღაც ხდებოდა რა მანამდე არა პირიქით 2012 წელს როდესაც ცვლილება რო ხდებოდა მე ვიყავი მოქცეული იმ პროპაგანდის ზეგავლენის ქვეშ არ გინდოდა ცვლილება მოხდარიყო არა არ მინდოდა ხო მე დაიჯერე რომ კარგი იყო ვერ ხედავდი დაბრმავებული ვიყავი რაღაცა ანუ აი მეც იმ რეჟიმში ვიყავი რომელსაც აღწერ და ვიცი რა ეგ რეკლამებს ვაკეთებდი იმ მაგ დროს უკვე აღარ 2012-ში მაგრამ საკმაოდ დიდი ხანი აღარ მაგრამ უყურე რაღაცას რა ვიცი ჩემი გონება ბურუსით იყო მოცული ვერ ხედავდი დანაშაულს ყველაფრის პატიებაზე ვიყავი მზად და საქმისთვის ეგრე ჯობიასთვის ბევრი რამე გადამიყოლ ანუ ბევრი აზრი ვიღაცასთან არგუმენტში რომ ძმაო რა გინდა და რაში გაგიცრუდა იმედი გამიცრუდა იმედი არა გამიცრუდა იმედი კი არა მივხვდი რომ მაგალითად იქ თუ კი დღეს დავინახე რომ წყალი მიასხეს იმითი რა ქვია მიტინგი რომ დაშალეს მაშინ როდესაც იგივე დავინახე ვიძახდი რომ სწორია თქო ბიჭო ვიძახდი რომ სწორია თქო რა მჭირდა ვიძახდი მაგას რომ სწორია ხო და ნახე შენ არ ვიცი და მე ჩემ თავზე მე რაღაცამ დამაბრმავა და ვიძახდი რომ სწორია თქო და ეხლა დღეს ხვდები რომ მე მაინც ერთად ეხლა ესეც იგივეს მიკეთებს ესეც იგივეს და მე გავეთიშე და რომ გავეთიშე გადავწყვიტე ჩემით გავერკვე ვიღაცა რომ მეუბნება დამჩა მოკლედ მე ვიცი ჩემი თავი აი ეს გავაკეთე აქ თუ შევეძახი რომ ვიღაცა თუ მოვიდოდა და წნეხს დააპირებდა მოტყუება აღარ იქნებოდა მეწოდინებოდა მე თუ არ მოვიდა ისიც ვიცი მე და დათო მოკლედ ის მოკლედ ჩემით ვაპირებ გავერკვე ჩემით ვაპირებ გავერკვე ვიღაცა რომ მეუბნება მემარცხენეობა ჯობია თუ მემარჯვენეობა ჯობია
აი პროპაგანდას გავცდე და ველაპარაკო დათოს. რომ დავით აჯანყების უფლებაზე რომ ველაპარაკებო, რას ნიშნავს ამ უფლების ძირი რა არის რა, ხო ხდები, რას ნიშნავს ეს? მოდი როგორ თუ აჯანყება, აქ ამის უფლება. კი გვაქვს და ანუ მე ამ თავი თემა არის რა, რომ ჯერ უნდა ვიკითხოთ საერთოდ იდეის, რასაც ქვია საქართველო და ქართული სახელმწიფო, გვჯერა თუ არ გვჯერა? ხო და მაგაშიც მინდა რომ გავერკვე, იმიტომ რომ მაინტერესებს შენ გეკითხე. ეხლა გვჯერა. აი რისი, რას გულისხმობს საქართველოს? რომ ესეთი სახელმწიფო, სახელად საქართველო თავისი ყველა ატრიბუტიკით, რაც სახელმწიფოს ვიდრე სრული მაგალითად სრული გლობალიზაცია არ მოხდება. სახელმწიფო შენსგან და ჩემსგან რამით განსხვავდება მაგ შენ დაჯერებაში? როგორ? ანუ სახელმწიფო რამე არის, რომელიც შენ და ჩემ და დანარჩენი ადამიანების ერთობლიობაზე მეტია? ანუ 3 მილიონი ქართველის ერთობლიობაზე რამე სხვას ამბობს სახელმწიფო? უნდა თუ გვჯერა ამ იდეის, ქართული სახელმწიფოს იდეის თუ გვჯერა, მაშინ ყველა ერთად ამისაზიანო ნაბიჯებს არ ვდგავს. ტოტალურად. რასაც ვდგავთ ხშირად. აი შენ რას ამბობ, რომ არსებობს სახელმწიფო და აგერ არის 3 მილიონი ადამიანი, რომელმაც ამ სახელმწიფოს რამენაირად უნდა მოეპყრას თუ 3 მილიონი ადამიანი არის სახელმწიფო? 3 მილიონი არა, 3 მილიონი ადამიანი ქმნის სახელმწიფოს. მაგრამ შექმნილი სხვა რამეა? სახელმწიფო სხვა რამეა და 3 მილიონი ადამიანი სხვა რამე? ტყუილა კი არ გეძიები, გაბნევ ხო კითხვით? არა, ვერ მივხვდი ახლა. უყურე 3 მილიონი ადამიანი ქმნის სახელმწიფოს. მემკვიდრეობით მას რაღაცა ერგო, თავის ინსტიტუტები ან თავის, რა ვიცი, განათლებები ან თავის ეკონომიკი ან თავის პრობლემები ან თავის წარმატებები ან სახელმწიფო ჩვენ მემკვიდრეობით რაღაც გვერგო. მერე ჩვენი ცხოვრების მანძილზე ამას ან ვანგრევთ ან ვაშენებთ. დაანგრევაც მოსულა თუ არ ვჯერა ამ სახელმწიფოს. ანუ რაღაცა საბჭოთა კავშირი ჩვენ აი სიტყვაზე კულტურის სამინისტროს მეტ ბიუჯეტს რომ მივცემ, ან კულტურის სამინისტროს რომ დავაკლე ბიუჯეტს, ამას დაარქმევდი რომ ვანგრევ სახელმწიფოს თუ დავაკლე? არა, კულტურის სამინისტროს თუ ბიუჯეტს მოაკლებ, მე ვთვლი არ ანგრევ. ხო, მაგრამ თუ კი სახელმწიფო 3 მილიონ ადამიანზე რამე მეტი არის, რომელიც მემკვიდრეობით ჩაგვჭა, შექმნილია. გავიგე, მაგრამ მაშინ ესე იგი სულ ყველაფერი რო დავანგრიო, რა ნაწილი უნდა დავტოვო? მე არ ვიცი. მე არ ვიცი. ანუ ჩვენ გვჯერა თუ არა, აი რა მოდი აქ ყველაზე ტრაფარეტული მაგალითი, აი შეერთებული შტატები არის თავისი რაღაცა დიდი უზარმაზარი სახელმწიფო, რომლისაც ჯერათ. არა მარტო მის მოქალაქეებს, თელს პლანეტაზე, სხვა სახელმწიფოებსაც ჯერათ ამ სახელმწიფოს. ხო, მივხვდი რასაც. ჩვენ იდეა საქართველო, ქართველებს და საქართველოს მოქალაქეებს უნდა გჯეროდეს თუ უნდა დავიკიდოთ ისე როგორც ახლა. აი, მაბატია, იდეა საქართველო და სახელმწიფო სხვადასხვა რამედ რო აღვიქვი, იდეა საქართველოსი ლევანს ჯერა. ჯერა. მაგრამ ეხლა ეს იდეა საქართველო ხო სახელმწიფო რაღაცა ელემენტებისგან შედგება? ეგ არ ვიცი. იდეა საქართველო აქვს შანსი გაიმარჯოს სოფლიოში. რა არის ეხლა ძვლების და ჩონჩხის გარეშე სხეული არ არსებობს. ანუ სხეულზე მეშინია რომ ხანდახან სხეული მერე იწყებს ბოროტებას რომ თავის სასარგებლოდ სხვისი უფლებები შელახოს. მოკლედ სახელმწიფო საქართველოსი ჩვენ ან გჯერა ან არა? მარტივად რო ვთქვა. ანუ კლასიკური გაგებით როგორიც არის დღეს თუნდაც თანამედროვე ქვეყნები ეგეთი საქართველოს სახელმწიფოს იდეის გჯერა თუ არ გჯერა? თუ არ გვჯერა და დღეს როგორც ვიქცევით ჩვენ ამას მიუთითებს, რომ დიდად არ გვჯერა, მაშინ უნდა ვაღიაროთ რომ არ გვჯერა. ან ვისაც გვჯერა, იმათ ისინი უნდა დაგვატყურო. თუ სხვადასხვანაირად გვჯერა ქართული სახელმწიფოს იდეის ან შენ ისე ხედავ და მე ასე. გავიგე. ეხლა ეგ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც ძირითად ფასეულობებზე უნდა შევთანხმდეთ, თორე ბევრ რამეს მე და სხვადასხვანაირად ხედავთ. და ეგრეც უნდა იყოს. ხო და მაგიტომ არ მინდა რაღაც ის ჯეროდეს რა, მომაკიდებინე ხელი რა. როგორ? აი ქართული სახელმწიფოსი როგორ ჯიბეში რამდენი ფული გაქვს იმის გჯერა?
ნუ ვიცი რატომ ხო ჯერა ხო ნუ ჯერა ხელს ხო კიდებ არა თუ გაქვს კიდებ თუ არ გაქვს შენ ვერაფერსაც ვერ ხელსაც ვერ კიდებ აი შენი სახელმწიფო რა დონეზეც იქნებოდა შენი ქვეყანა რომელშიც შენ ცხოვრობ და რომელიც გიყვარს და რომელსაც გჯერა იმდენი გექნება ჯიბეში ფული უხეშად მარტივად რა გიხდა ეხა გასაგებია ხო სავ ყველაზე მარტივად რა ვიცი მე ხა კაი და დავუშვათ გჯერა მე თუ გჯერა თუ გჯერა არ ვანგრევთ მას ძალით მარა კულტურის სამინისტროს თუ გაუჩერებთ ბიუჯეტს შენ ამას გრევას არ ეძახი არა რა თქმა უნდა აბა მაშინ როგორ გავიგო თუ კი სახელმწიფო არის ცალკე რას ვაშენებ ეხა უყურე ეხა შენ უკვე წახვედი იმ მიმართულებით რომ რაღაცა ქვეყანა როგორ უნდა იმარს სოციალურად რამდენად უნდა იყოს ორიენტირებული მემარჯვენეებთან არის კავშირი მე თუ მკითხავ მით უმეტეს ისეთ ღარიბ ქვეყანაში როგორც საქართველოა სუბსიდირება უნდა იყოს არ ვიცი დანაშაულის ტოლფას აჰა ძალიან მძიმეა ამის გადატანა მაგრამ ეს თუ არ გადავიტანეთ ჩვენ კარგი შედეგები და კარგი მოსავალი არ მოგვივა აი ჩემთვის ფანტასტიკური მაგალითი არის თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ქართული ღვინო ქართულ ღვინოს აი დიდად არ ვარ მოყვარული მაგრამ სათოფეზე არ ვეკარებოდი მანამდე ვიდრე რუსეთის ფედერაციამ ჩვენ ემბარგო არ დაგვიწესა არ გავხდით იძულებული რომ კარგი ღვინო ჩამოგვესხა ხო სუბსიდიაც იგივე არ მჯერავს სუბსიდია არის როგორც რუსული ბაზარი არ მჯერა არაფრის რასაც ჭირდება სუბსიდია არ და არც ერთი პროდუქტის არ მჯერა არანაირი ანუ ვერ დარწმუნებული ვარ იმაში რომ თუნდაც ამ პატარა ქვეყანას ამ პატარა მოსახლეობით აქვს რესურსი შექმნას ისეთი პროდუქტი რომელიც მაგრამ აი მაგალითად ეგეთი რაღაცის გჯერა რომ ეს სახელმწიფო მშენებლობას დიდად არ არის არა მაგრამ აი ეგ არის სახელმწიფოს გრევას და ეგ არის პოლიტიკური მოსყიდვა სუბსიდირებული კულტურის მუშაკი მაგალითად სუბსიდირებული კულტურის მუშაკი არის არჩევნებზე წამსვლელი ოჯახიანად ეს არის პოლიტიკური მოსყიდვა ეს არ არის ეკონომიკის კაი გეთახმები მაგრამ მე მაგალითად ბოდიში თუ არ რეჟისორი ან მსახიობი რომელიც ჩემი ფილმები ისე გაიყიდა რომ მან დიდი შემოსავალი მოიტანა ბიუჯეტში პენსია შეიძლება მქონდეს მაღალი მაგრამ კულტურის სამინისტრო მე ყოველწელს ჯიბეში რაღაცას მიკუჭავდეს იმიტომ რომ დღეს მე შევაქე დღევანდელი ხელისუფლება ეს პოლიტიკური მოსყიდვა მაგრამ მე თუ ავდექი და ეგეთი რამე ვთქვი რომ დიდებული სახელმწიფოს ინსტიტუტების დასაცავად უნდა დავშალო მიტინგი. ხო. ეხა ეს ამიხსენი რა ხდება მან შენი აზრით. იმიტომ რომ თუ კი სახელმწიფო შემოვიყვანე როგორც სუბსტანცია. მაგის თქმა ვიღაცას უნდა მაგას რო იტყვი მინიმუმ შენიანებმა უნდა დაგიჯერო. რო შენ მაგაში გულწრფელი ხარ. მაგრამ რომ ვიყო გულწრფელი მაშინ მოსულა. არა. შენ თუ მაგალითად შენ ტერი სახელმწიფო შენს ტერიტორიაზე პროვოკაციას გიწყობს ხო მაქსიმალურად ადამიანის უფლებების დაცვით მაგრამ შენ თავი უნდა დაიცვა იმიტომ რომ მოხვდები ჭაობში ან სისხლისღვრაში ეს უბრალოდ ჩვენ იმთხელა გამოცდილება არ გქონდა მაშინ და ეხლა მით უმეტეს რომ ეს გაგვეკეთებინა აი ეს დასავლურად იუველირულად ანუ არ გვეჩქარა და ეს გაგვეკეთებინა ისე რომ აი მე ადამიანის უფლებები არ დაგვერღვია ერთხელ ვიფიქრე ესეთი ისა მგონი რომელიღაცა დარბევაზე იყო რა ეხლა რომ დაიწყო აი შეიძლება ის თვალების დათხრის მომენტი როცა მოხდა თუ როცა იყო რა ვიფიქრე იცი აი წარმოვიდგინე მოკლედ აქ შეიძლება არეულობა დაიწყოს მოკლედ უნდა მივიღო გადაწყვეტილება პარლამენტში უნდა შევარდნენ არ უნდა შევიდნენ ამას მოყვება პოლიტიკური რაღაცა მოკლედ იქ მოღალატეობრივი აქტი ხდება სახელმწიფო შეთქმულებაა და ჩემს წინააღმდეგ კი არა სახელმწიფოს წინააღმდეგ დავუშვათ ხედავ რომ შეთქმულებაა და მივიღე გადაწყვეტილება რომ ჩემი საკუთარი ხალხი დავარბიო ესე ვიფიქრე რა მოხდებოდა რომ
ამას კონდეს როგორი კონოტაცია იცი რომ თუ კი ესეთი რამე მომიწია მომენტ ეგრევე უნდა ნიშნავდეს რომ უნდა გადავდგე წავიდე ანუ როგორ არის ვიტყვი ეხლა დავაბრუნე აღვადგინე აჰა და მივდიო არა არჩევნებზე არ ვიძახი მე ვიძახი იმ თანამდებობაზე რომ სადაც ვარ რუსეთი მოგიწყობს ყოველდღე ყველა წერტილში ეგეთ აქციას არანაირი პრობლემა არ იქნება დახარჯავს რა ვიცი ცოტა ფულს და წელიწადში სამჯერ ეგეც მოგიწყობს მაგრამ გულახდილების ხარისხის ეხლა ეს მე გამოსავალს ხაზე გულახდილების ხარისხი ისი რომ მოყევი ფანტასტიკური მაგალითია და გეტყვი უყურე ახლა არა ძალის გამოყენების მე უყურე გადაწყვეტილებას მაშინ როდესაც ტერის სახელმწიფოს ოდიოზურ ფიგურას ასეთი პატივით ხვდები ამაზე ხალხი გამოჩნდა ანტისაოკუპაციო სახე ხო მაგრამ ეხლა შემოდიან ეგ ეხლა მე მაინტერესებს შენ უკვე შეცდომა დაშვებულები გენა დაარბიო კი გამოходა ბოდიში მოიხატო აი ხე შენ სხვაგან გადაყავს მე უფლება კი გადამყავს იქ გადამყავს სადაც არის გავიგე მეუბნები რომ რომელი დაარბევა ჯობია დაარბევა არც ერთი არ ჯობს ხო და რა არც ერთი არ ესე იგი რაღაცა ერთად ვაფშე სადამ აქვს უფლება რომ ვინმე დავარბიო თუ კი დაარბევის უფლება დამჭირდა რანაირად უნდა როგორ უნდა დავაგდეს იცი რატო ერთი იტყვის სახელმწიფო ინტერესების უცხოური ქვეყნის რაღაც ინტერესებით ხდებოდაო მეორე იტყვის იტყვის რას ნიშნავს მე ხო გება აი ყურე შენ ანუ შენ ამბავს უყურებ თუნდაც პროპაგანდა შენი აზრი ხო გამოგავს ხო ვერ გავიგე ხა იმას შენ ახლა როგორ ფიქრობ რომ რაიმე გადაწყვეტილებას რომელიც შეიძლება არ მოეწონოს ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელს ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება მიიღებს როდესმე მიუღია ამდენს არ ვაანალიზებ დავით ხო ამდენს რო ანალიზებ მაშინ შესაბამისად მე იმას ვაანალიზებ რომ მე მაინტერესებს განცალკევებულად აქტი მე დავარბიე ჩემი ხალხი რა არსებობს ეგეთი განცალკევებული აქტები ბუნებაში არ არსებობს ყველა ამას აკეთებს რა გულაგე შენ რო დაამოხდა ეგ არის შეცდომა რომ დაამონტაჟე და ამოჭერი და კონკრეტულად ის კონკრეტულ ფილმს ხო შენ კონკრეტულ ერთ იმაში შენ ხო ამბავს გშლი და მიყვები მოკლედ არ მომწონს არანაირი გამართლება შენ როდესაც გამართლებას პოულობ დარბევისას იქ რაღაც შემსგონებაში არ პოულობ არანაირად არ პოულობ უბრალოდ შეძახი და სახელმწიფო ინტერესების შენ ესეთი შენ თუ ვერ აშენებ ესეთ სახელმწიფოს თუ ყოველთვის ხარ ეგეთი სუსტი წერტილი გაქვს რომ გადავიხდი ცოტა ფულს გამოვიყვან 10000 კაცს და ყოველთვის ამოგაყირავებ შენ ეკონომიკური ზრდა არასოდეს არ გექნება ანუ შენ ეგეთი დაუცველიც არ უნდა იყო მაგრამ შენ როდესაც გაქვს მოქალაქეების პროტესტი ანტისაოკუპაციო პროტესტი ანუ ხელისუფლება და მოქალაქეები ვიღაცა იყენებს მე ქუდებს ვიხურებ რა და გეწინააღმდეგები ხომ მე ვიღაცა იყენებს ამ ემოციას და პოლიტიკურში გადაყავს იყენებს კი ბატონო იყენებს მაგრამ ფაქტი ხომ მოხდა რომ ის რაც გაკეთდა იმაზე იყო რეაქცია ანუ ხელისუფლება და მოქალაქეები უნდა ყოფილიყვნენ ერთმხარეს ხო ეგრეა ანტისაოკუპაციო აქცია ხო იყო აი გულახდილად გითხრა იყო მაგრამ იყო რა თქმა უნდა ამ მუხტით დაიწყე ჩემ გულახდილ პოზიციას გეუბნები და რაღაცა მე აფუჭებდა ამას აი თითქოს ვიღაც რა აფუჭებდა მითხრა ცოტანი ვიყავ არა ცოტანი კი ეგ აფუჭებდა ეგ მე გეტყვი ბოლო დროის აქციებს და ცოტანი იმიტომ ხო არ ვიყავით რომ გაფუჭებული იყო უკვე ის აქცია უცებ იკითხებოდა ხოლმე რომ სიამოვნებით ამ აქციას ვიღაც თავისი ინტერესისთვის გამოიყენებდა რა რომ იყოს არა ეგ იმიტომ იყო რომ მაგისტრი და მე აღარ მინდა იქ 99% თავს იმართლებს ამითი რომ არ მოვიდეს იქ თუმცა ყველა ელოდება შევჩერ ითიც დავიწყეთ იმას ჯერ ფილტრები არ დახურულა და აი ფილტრები თუ დაიხურება მე შენც მოხო
კი, მაგრამ ეხლა ნახე ერთწავით, გაეკეცი შენ, იქნები, იმიტომაც ხდება ის ხალხის ნაკლებობა, იქ რო თავიდან მუხტი არის, რომ რასაკეთებთ და მე ვიღაცები, ვინც რასაკეთებში მიჩენენ რისკს, რომ მან თავიანთი ინტერესებისთვის გამოიყენონ ეს თავიანთი ინტერესი აი. ნუ რა ვიცი, პოლიტიკური აჯანყების უფლებაში და დამაგოიმოს რომ აქვს აჯანყების უფლება და მოაყოლაროს თავისი საქმე. ჯანსაღია, რას ნიშნავს ხელისუფლებაში მოვიდეს სხვა, მე რა. არა, იმის ხარჯზე რომ მე დამაგოიმოს, მიხვდი, ეს შიში მაქვს. მე და შენ თანხმდებით რომ ეს რაღაც არის ცუდი. მაგრამ არა იმდენად რომ ახლა აჯანყება მოხდეს და შენ გადაიხავს აჯანყებაში. მაშინ ველოდოთ. როდესაც გახდება უფრო ცუდი, ამაზე ვლაპარაკობთ. ხო, მაგრამ შენთვის არის ეგეთი ცუდი. კი ბატონო, ველოდები. ჩემთვისაც ცუდია, აგე დაკეტელ მუზეუმში ვზივარ და რაღაცა, ვაფშე მე ბევრი რამ, არ შენ არ გეგონოს რომ კი არ ვიპრანჭები და რაღაც ისე კი არა, საკმაოდ ბევრი მიზეზი მაქვს, რატომაც შემიძლია შევაფასო მიმდინარე ხელისუფლების მოქმედება არა ეფექტურად რა, ანუ რა ვიცი, ჩემთვის არ მგონია რომ მაგრამ ეს არ ვაძლევს საფუძველს რომ აჯანყების მუხტში წავიდე შეიძლება წავსულიყავი რაღაც მომენტშია, მაგრამ როგორც კი მივხვდი რომ შენ პირობითი ხარ, შენ შეგეძლო გამოგეყენებინა ეგ ჩემი მუხტი გამოგეყენებინა манипуляციისთვის და რაღაც შენი საქმე მიგეღწია, უკვე აღარ მომეწონა წავიცავ. არჩევანი მოპარულია თუ არა? მე ვიცი რომ ყველა ვისაც მე ხმა მივეცი, ანუ ეს იყო ალეკო ელისაშვილი და გირჩი, ორივე მეუბნეოდა რომ მოპარულია. მე სხვა წყარო არ შემეძლო მქონოდა და რახან ამ ადამიანებს მივანდე ხმა, მე მირჩევნია რომ დაუჯერო ამ ადამიანებს. სხვა მექანიზმი მე მაგისი არ მაქვს და ვენდობი რა ვისაც მივეცი ხმა, ჯერჯერობით კიდევ ვენდობი, რაღაც მომენტში შეიძლება მივხვდე რომ ტყუილა ვენდე. ამაშია ალეკო ელისაშვილს კიდე ენდობი? ისი ეგრე ძალიან არ ჩავღმავებული ვარ ალეკო ელისაშვილის იმაში, რა ქვია, შემდგომ ლოგიკაში და იმაში. უბრალოდ ერთი ვიცი, რომ ამ ადამიანს იმ მომენტში ვენდე და მან მითხრა შენ კითხვაზე პასუხი, რომ არჩევნები მომპარესო. ან არ უნდა ნდობოდი, ეხლა არ შემიძლია ზუსტად გითხრა ალეკო ელისაშვილის სანდოობის და ეგრე შესიმართლე გითხრა, არც გირჩზე ვარ ეგრე დარწმუნებული დღეს, ეგრე შეგიძლია მკითხო, იმიტომ რომ სად დაიშალნენ, რას დაიშალნენ, პატარა ბავშვები ხო არა ვართ, თუ კი მე მომანდობინეთან, მაგრამ ეხლა ეგ არ სვლის იმას, რომ მე ჩავთვალე, რომ არჩევნები მოპარულია, იმიტომ რომ იმათმა მითხრეს, რომ მოპარულია და ეხლაც ასე მგონია. საერთოდ იცი რა მგონია, გინდა გითხრა? ესე გეტყვი. თუ კი იქ 52%-იც რომ იყო მიზეზი, რატომაც ამ 52%-ს აზრი არ ქონდა, ეხლა იყო, იმიტომ რომ პროპორციული არ იყო. და პროპორციულს კიდე ჩემს თვალწინ დამპირდნენ და გადამაგდეს. მას მერე რაც პროპორციულის მერე გადამაგდეს, ეხლა 52%-იც რომ ყოფილიყო 48-ზე, მაინც აღარ მექნებოდა პრობლემა. ასე რომ გინდა გაყავდებულიყო, გინდა არ გაყავდებულიყო. იძახით მე და შენ, რომ გადამაგდეს. კი არ გადაგვაგდებინეს თან. ხო ვიცი, მაგრამ ეგ ყველაფერი შენ წეღარ რასაც იძახდი, რომ ნუ მე ხო ისე არ ვთვლი რომ ისე ცუდია, ამიტომ გადაგვაგდეს. საკმარისია რომ ჩვენ მეთაშენ ერთაზე კი არა, მაგრამ ვთქვათ რომ მოპარვა და გადაგდება არ მოსულა, ვეღარ გადაგდება. მაგრამ მე კიდე ეჭვი მაქვს რატო გადამაგდეს, იცი? იმიტომ რომ აქეთა მხრიდან ისევ ის მოხდა. ანუ ნახე, ეს არისო შესაძლოა, დავით, ნახე, ერთი წამით გეხვეწები. შენ მე რამეს კი არ მე ვცდილობ სიმართლე ვიპოვო რა. ეხა ვიგძენი ეგ რომ უცებ თავი დამნაშავედ ვიგძენი, ხო მე მივეცი საშუალება რომ გადავეგდეთ ერთი წამით. მაგრამ მე რას ხვდები, იცი? ესე მგონია რომ არიან ისინი ვინც გადამაგდეს, მაგრამ გამოდის რომ მე კი არა როგორც საზოგადოება რა, არამედ ფასილიტატორებმა ვერ მოიპოვეს საზოგადოების საკმარისი, ანუ ისევე ფასილიტატორები მოხდა ის იგივე ხდება. გამოვედი რატო არის გავრილოვის საერთოდ სკამზე, რატო ზის ემოციით საქართველოს, ეგეც არ ვიცით, მუხტია, გამოვარდით ქუჩაში და ვიღაცები ცდილობენ თავის სასარგებლოდ გადააქციონ ეს მუხტი. ხო და მგონია რომ იმად ეგეც გონია FSB-ს პროპაგანდა, გეუბნები.
რა თქმა უნდა, პოლიტიკური ლიდერები, პოლიტიკური ორგანიზაციები კრიზისებს ეცდებიან, რომ საკუთარი და ეს არის ძალიან ჯანმრთელობრივი კონკურენცია, ორი კომპანია რომ ბაზარზე კონკურენტობს. რაღაცა კონკრეტულ მოვლენას ცდილობს თავის საკუთრის კეთებას. ხო და ვინმე გამოჩნდეს რომ მესამენაირი გზა მოძებნოს, რას ნიშნავს კონკურენცია? ჩვენ აქ ხალხი ვარ, ანუ შენ ახლა დემოკრატიის საგუგლოებელ ყოფა. მოდი მაშინ ვთქვათ რომ ეს ფორმა რაღაცა დემოკრატია არ ვარგა და უკეთეს. არა, დემოკრატია იმას ხომ ნიშნავს, თუ არ ნაცარი მაყარო. ნაცარს რატო გაყარის? ბიჭო, ნაცარს მაყრე, როდესაც მე ვარ გამოსული იმის გამო, რომ ღამე კლუბში შემომივარდი და მე მინდა რომ ვიცეკო და შენ ეს გადაყავს, მოდი იმას რა ქვია, რა ვიცი რაშიც. პოლიტიკურ პარტიას, პოლიტიკურ ხო და ეგ არ მომწონს, მე არ გამოსული. შენ თანამოაზრე ვარ და მოწინააღმდეგე და ამიტომ შენ მე არა, შენ ჩემი თანამოაზრე არ ხარ, როდესაც მე გამოსული ვარ და ცეკვას ვითხოვ, ცეკვის უფლებას ვითხოვ და შენ მოდიხარ და ეს გადაყავს შენს ინტერესში. ბიჭო, შენს ინტერესში პოლიტიკური ქულები დააგროვა და მე აქ არავის პოლიტიკური ქულებისთვის საუბარ. აქ ხდება კონფლიქტი. რატო? ეგ ხდება კი არა, მაგას გვაბოლებენ, რომ კონფლიქტი კი არ ხდება. როგორ გვაბოლებენ, ეგრე ხდება. სინამდვილეში კონფლიქტი კი არ ხდება. სინამდვილეში ეგ არის ყველაზე ცოტა მოიწიე რა, ხოცები. ის აპირიქით წის კანო მოიწიე. ხო, აიმე, ხო. ხო, მამატია. სინამდვილეში რა სიძახი სინამდვილეში კი რო გადავარდნილიყავი სინამდვილეში რა სიძახი რომ არ ხდება ხალხი ხო მოტივს კარგავს თავისი იდეისთვის იქ არის და ხდება თავისი იდეისთვის აღარ არის ვიღაც ოკუპანტები მოვიდნენ ეგეთი შეგრძნება იმედია გავიგე ეს დამაჰიპნოზე ეს მოწინააღმდეგე მხარე ამითი გაკომპლექსებს შენ მეტი არაფერი თორე ეგ არის ყველაზე ჯანსაღი რომ პოლიტიკური ორგანიზაციები და პოლიტიკური პარტიები კრიზისებს იმიტომ რომ ის სხვანაირად თulis და ბიჭო ესე რატო არ შეიძლება მე ვცეკვავ მოვიდა პოლიტიკური პარტია და ხელს მიწყობს რომ ვიცეკო აღარაფერს აქ არ ცვლის იძახის ცეკვის უფლება დაუბრუნე ამ ადამიანს არა ხდება ეს მე რო ცეკვავ ეს პოლიტიკური პარტია მოდის ხო ცეკვა და მე გადაყავს თავის რელსებზე ბოდიში ერთი წუთი პოლიტიკური პარტია ფულები დაიწეროს იმით რომ მოვიდეს და ჩემს იდეას დაექვემდებაროს აი ხო უყურე შენ რას ამბობ რაც წეგან თქვით შენ სურათს უყურებ აი იქ ცეკვაში და ზუსტად თუ გაანალიზებ და გამანება მე ცეკვის აქცია მაქვს ცეკვის აქცია რო გაყარა დღეს რო იცეკვე რამას თუ გაშლი თუ ფესვები არ გამოაჯამრთელე ის შენი ცეკვის აქცია იმ ცეკვის უფლებასაც დაკარგავ და რას დაკარგე ხო და ერთი წამით შენ მოდი და ცოტა ხანი დაივიწყე პოლიტიკური ფულები და ჩემი ცეკვის აქციას შემოუერთდი ნოლის რახვით არა ნოლის რახვით ერთხელ არავის არ უქნია ეგ რომ რა ნოლის რახვით ჩამოშალე შენი ხუთიანი ჩამოშალე შენი სახელების ძახილი და იყავი ხო ეხლა ცოტა ხანი ვარ ცეკვისთვის აქ ხო შენ გჯერა რას ძახი არ ვიცი ესე ვიგძენი რომ ესეთ რეალობაში ვიყავი მაგითი გვაკომპლექსე ბიჭო კაი ესე ამითი დამაკომპლექსეს და შენ თუ დიდი ძმა ხარ ჩემი უფრო ადექე და ჭკვიანურად მოიქეცი იმიტომ რომ უკვე დაკომპლექსებული ვარ რა ნუ კომპლექსები დაიკიდე ცეკვა გინდა იცეკვე ანუ გამოხატე რაც გინდა და თუ ხედავ ვინც შენს პრობლემებს აი ამ ცეკვასთან ვინც მიგაახლოვებს იმას განუწყვეტლივ მიუხედავად რომ შეიძლება შეგეშალო განუწყვეტლივ ეჭვის თვალით ნუ უყურებ შენ რო დიდ მაგალითად დიდ პარტიებს ეჭვის თვალით უყურებდი ქოცებისთვის ხმის მიცემა გიტყდებოდა ნაცებისთვის ან მისი ვთქვათ პლანგისთვის არ გინდოდა მიგეცა იმიტომ რომ ქოცემა დაგაკომპლექსის წახვედი და უფრო ბანძალე ყოველისათვის მიეცი ხმა იმიტომ რომ ქოცებზე ბანიტო ქოცები ძახიან მაინც რომ ქოცები ვარდო და ალე ყოველისათვის მიეცი ხმა იმიტომ რომ დაგაკომპლექსეს არა ეგრე არ არის ეგრეა არა ეგრე არ არის აბა როგორ არის მე მომწონ მე გეტყვის ერთად მე გეტყვი რა თავიდან ბოლომდე ტყუილია რა მო ხო და ერთი წამით მაშინ კარგი ტყუილია მე არ ვიცი ტყუილია თუ არა მაგრამ მე ვხედავ ეხლა არ მიყურებია მართლა მე რევოლუციას ვხედავ რა რატომ მიეცი მას აი მე ესე ვხედავ შეიძლება ქოცებისთვის გაგიტყდა ნაცები და იქითა ვაფშე არ მივიდოდი არჩევნებზე არ ვიცოდი ხოც დაგიძახებდნენ რომ არ გისულიყო წახვედი და გადავშიფიტები რა ნიკოლისაშვილს მიეცი ხმა რომელმაც რა ქენი იცი რომელმაც პირველმა დაიწყო შენი მიცემული ხმით
კარტის თამაში. ხო, მაგრამ ნახე ერთი წამოთ. ეს არის შეფასება, რომელსაც შემიძლევი დღევანდელი დღიდან, არა, სხვა რაღაცას გქონდა, როდესაც მე ალეკო ელისაშვილს ხმას ვაძლევდი, მაგითი ხო არ ხელმძღვანელობდი, მე რო ალეკო ელისაშვილს იმითი ეგ არ ამტკიცებს, რომ იმითი ხელმძღვანელობდი, რომ ერთი გამიტყდა და მეორე. არა, განა მართალი ხარ. სინამდვილეში არის რაღაცა, რაც იმან ჩემში სიმპათია გამოიწვია. არა, გზა არ ქონდა, სიმპათიაც არ გაქვს, რომ დაფიქრე. არა, კი ბატონო, იცი რა. ხო და მე სადა იცი რა არის, როდესაც მე ამ მდგომარეობაში ვარ და შენი ძახი რომ შენ გინდა რომ ჩემი ლიდერი იყო, მაშინ რატო არ ითვალისწინებ ჩემს ამ მდგომარეობას, მაგრამ სხვაგან წავედით. იცი შენ მიყავს პრაქტიკამდე და მე მინდა რომ კითხო რომ სად არის მან უფლება დავით, ანუ იმიტომ რომ აგერ ორჯერ უკვე თუ რამდენჯერმე მივედით და ვთქვით რომ ერთის მხრივ აჯანყების უფლებაო, მეორეს მხრივ უფლება რომ აქედან როცა საჭიროა ეს აჯანყება უნდა ჩაახშო. ასაგარაკო, ეგეთი რამე არ მithქვამს. ეგეთი რამე არ. აბა რა თქვი? ეგეთი რამე არ მithქვამს. აბა ის რაღაცას უცხო ქვეყნის მეცახურები თუ დივერსიას თუ გიწყობენ, ის დივერსია და ეს არის მტერი სახელმწიფოსგან მოწყობილი. გავიგებ სად ვარ ყო მე ამ ჩახშობის დროს მაგი. მოდი ახლა მომისმენთ. შენ თუ სახელმწიფო არ ხარ, შენ თუ ამის გარკვევით ბოდიშა თავი არ გაქვს, საზღვრის დაცვის თავი არ გაქვს. არა, მე მოქალაქე დავქნა. შენ მოქალაქე ისე უნდა როგორ გავიგე ეხლა სამართლიანად მარბევენ თუ არა სამართლიანად მარბევენ? ეხლა დივერსია თუ ნამდვილი აჯანყება? როგორ გავიგე მე? უზიარ ჩემთვის სახში. აი, გეტყვი როგორ უნდა გაიგე. შენ რომ მონაწილეობას მიიღებ ყველა ინსტიტუტის აშენებაში და თავსაგზნობინე ვალდებულად ყველა პოლიტიკურ ორგანიზაციას და ყველა ხელისუფლებას რომ შენს წინაშე ანგარიშვალდებული იყოს, ისეთი ინსტიტუტები გექნება რომ მაგის გარკვევა არ გაგიჭირდება და ამ კითხვებს არ მაგალითად ბალტიისპირეთში კითხვას არ სვამენ, როდესაც რუსული დივერსია და რუსული პროპაგანდა არის და ჩვენთან კითხვები ისმევა. ჩვენთან ადამიანები ვერ არკვევენ ან თავს იკატუნებენ რომ ვერ არკვევენ რომ ეს მტერი სახელმწიფოს მიერ შემოგდებული ამბავი. როდესაც ყველა ერთად მივიღებთ ამაში მონაწილეობას, მე არ გაგვიჭირდება ამ კითხვებზე. ვერ ხვდები რატო აი მივიღე მონაწილეობა და როგორ გავიგო სიტყვაზე გეუბნები? შენ გეყოლება სანდო ინსტიტუტები, სანდო სპეცსამსახურები, რომლებიც ეს პროსტო დაყოფილი ვარ თვითონ შენ ხარ სახელმწიფო. ეს შენ გეყოლება ინსტიტუტები და სპეცსამსახურები, მე მოქალაქეს რას რომელი სპეცსამსახურები მე რა შეშვა. ისე მინდაზე იქავ ისე, ანუ ჩვენთან რაც არ უნდა მოხდეს, მაინც სახელმწიფო ცალკე და მოქალაქეები ცალკე. არ უნდა იყოს ეს. ხო და ყველაფერი არის სინამდვილეში პირიქით. სახელმწიფო და ძალაუფლება და ეს ყველას უნდა დავანახოთ. მოდის ჩვენგან და ვინც ამას არ დაემორჩილება, ვინც არ უნდა იყოს, უნდა მოხვდეს ცხვირში. ეს არის პირველი ნაბიჯი. აი მე ყალიბდება ის ინსტიტუტები, რომლის ნათქვამსაც ჩვენ ვენდობთ. და დამთავრდა პრობლემა არა, თუ შეეშლება იმ ინსტიტუტს, ისე არის სისტემა მოწყობილი, რომ გამოდის და იძახის. ხო, ამას ვერ ხედავ, რასაც შენ აღწერ, ხო არ ხდება ეგრე. იმიტომ რომ მე არ მონაწილეობ შენ ამას. და შენი ბრალია. მაგას გიყვები. აი რა უნდა აი რიგით მაყურებელმა დათო იმედა ჩვენი წარბის აწევაზე პოლიტიკოსებს უნდა გაზდიოდეთ კანკარი. აი ეს უნდა იყოს. და ეგ როგორ უნდა? აი რა უნდა ქნას ხვალდილას მithme მოქალაქე. პირველივე აი რა ვიცი. ხუთი რჩევა. სუპერ ხუთი ერთევა და გენერალი. სუპერ საყვარელი და სუპერ მაგარი ხელისუფლება რო ყვალდეს, პირველივე იმაზე რა ქვია, შეცდომაზე ყვითელი ბარათი მოდის. ეგრევე. მაგრამ შეცდომის დეფინიციაში როგორ ვიყო მე მაყურებელი და დარწმუნებული, როდესაც ყველანი გამორბის და მათ ყვებენ ან ყველა ცდილობს თქვას ეს შეცდომა არა ეს სიმართლე და მე როგორ გავერკვე როდის ავწიო ყვითელი ბარათი. თუ ყვითელი ბარათის ამწევები კი ვართ, მაგრამ რო ვის დაუჯერო. არა, როცა თუ დავიჯერეთ, ვართ. რა ბოლო წლების მანძილზე ძალიან ბევრჯერ რაღაცაზე შეიძლება შევთანხმდით, რომ ეს არ იყოს სწორი. იგივე მაგალითად გავრილობის ღამეზე. მაგრამ ყვითელი ბარათი კარგად ვერ ავწიეთ. ნუ ყვითელი ბარათი ავწიეთ რა გინდა? ყვითელი აღარ მოვაყოლე. ხო, წითელი ჯერ არ გითხოვს. არა, იმიტომ რომ გადაგვაქვს. ან ხვალდილას რა ქნას? არა, უყურეთ ყვითელი რო ავწიეთ. პროპორციული გადმოგვიგდეს. რო გადაგვაქვს, მე წითელი აღარ ავწიეთ. ხო.
ანუ მე და შენ ვაკეთებთ ამ ყველაფერს. ისინი ცუდი ბიძიები და დეიდები კი არ არიან. მე და შენ ვქმნით ამ გარემოს, სადაც ისინი ესე იქცევენ. არა, ყველანი ისინი, ყველანი აბსოლუტურად ყველა მხარე ისე იქცევა, რომ არ არსებობს მხარე, ვისთანაც შენ მოგინდებოდა ერთად, რომ წასულიყავი თითქოს და გებრძოლა, ანუ ხვდები, რომ ეხა შენ ვიღაცეები თითქოს გამოგიყენებენ, გაბრძოლებენ. ეგეთი შეგიძლია თუ გინდა FSB-ს ის დაარქვი, თუ გინდა რაც და ესე ხედავს, რომ აი ხვალზე მოხდება, ეგ ამბავი გარდაუვალია, აი თბილისის ქუჩებში გამოვა 100,000 კაცი და ვერც ერთი ვერ გაბედავს რამე ეგეთს. როგორც? აი ეგ მარცხნივ მარჯვნივ გახედავს. რას გულისხმობ? აი ეს შენ გულისხმობ, რომ ვიღაცა თავის მიზნებისთვის არ უჯერთი გავიზარდეთ და ეგრე მარტივიც არ არის. ანუ შენ ძახი რომ ხო ეხლა ერთის მხრივ ვიძახი რომ ჩვენი ბრალია ანუ პასიურად სახში ვზივართ და მეორეს მხრივ თან ჩვენ არ მომჭირდებოდეს ამის კეთება. ჩვენ ისეთი პოზიცია უნდა დაგვენახებინა, რომ არც ერთმა ხელისუფლებამ არ იფიქროს, რომ მოტიხმებს მოგპარავ და მან მოგვარდეს ყველაფერი. ხო, მაგრამ ერთის მხრივ ამბობ, რომ ჩვენ ვართ იმდენად არ ვიძლევით ამ ყვითელ რაღაცებს და ანუ პასიურები ვართ და მეორეს მხრივ ვიძახი რომ რო გამოვალთ, ვერავინ ვერ ჩაიგდებს ხელში ამ დინამიკას. ხო, ხედავ, შენც კი გაბრაზებული ხარ უკვე საპროტესტო ისგები და ამიტომ კიდე გაბრაზდებიან სხვები და ბევრი ვიქეთ. ხო, მაგრამ მე გაბრაზდა, არა, პრობლემა რა შეიძლება რომ მე რო გავბრაზდი და რო ვერავისთან ხელი ვერ ჩავჭიდე, რაზე ყოფილიყავი, ვისთან ერთად ყოფილიყავი გაბრაზებული, იმიტომ რომ ყველა ვისთანაც ერთად შეიძლება გაბრაზებული ყოფილიყავი, მატყუებდა რა. და დღეს იმიტომ აქ ეგ თემა, რომ სიმართლე რაში გატყუებდნენ, აი მითხარ. ყველა მართლა მაინტერესებს, აი იცი როგორ ეს კომპლექსი, აი რაში გატყუებენ მითხარ. აი მაგალითად ელისაშვილი რომ მოგატყუებდა, მაგას გეკითხა და გეტყოდი, მაგრამ აი სხვები რაში გატყუებენ? ხო და ერთად რა ვერ გავიგეცი ეს ელისაშვილი რომ მატყუებდა მოხდა გატყუებდა რომ ეხლა ხო მარტივია რომ როცა აი ამ რაოდენობა რისთვის აკეთებ ერთი და იგივე ასაკიდან გიცნობთ შენც და ელისაშვილსაც მაშინ შენ რომ ხო შეიძლება მატყუები იგივენაირად მე ხო შენგან მე თუ გატყუებ მე რაღაც мотиваცია უნდა მქონდეს მე შენი ჩემსკენ გადმომხრობა არსად ვალუტაში იმას არ ვახურდავ და ისა ვალუტაში ახურდავ გავიგე ხო და ყველანი ისინი ვინც ეხლა პოლიტიკოსი შენ ეხლა ვარხავ მე და შენზე ხოლმე ყველანი ისინი ვინც შენ უცებ წარმოგიდგენ ხოლმე პოლიტიკურ პარტიად რა ხო და შენ როგორც პოლიტიკური პარტიას გაქვს ინტერესი ხო და ყველა ვარიანტში მე არ მინდება რომ შენ ინტერესი ჯანსაღია იმისთვის რომ თქვა რაღაცები გამოვასწორო ქვეყანაში ხელისუფლებაში მაგალითად სასამართლო გავან თავისუფლო რაღაცები ვქნა რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ერთმანეთი პრობლემა რაშია მაგრამ იმიტომ რომ აღარ მჯერა შენი ხმა მიიღო იმიტომ რომ ეს ყველაფერი გამოვასწორო მაგრამ მე ავდგე და ეს შენი მოცემული ხმა მიუტანო ბატონს ეს არის მოტყუება რაც შენ დაგემართა ეხლა ხანს ბიჭო როგორ ახსნა აი მოტყუება როგორი რამეა იცი რომ აი სიტყვაზე ჩემთვის როგორი რაღაც იყო იცი არ ვიცი აზრი არა აქვს ამის ახსნას ანუ თუ კი სიტყვაზე X პოლიტიკური პარტიის ლიდერი ჩათვლის Y საკითხს პოპულარულად ან X რეიტინგის მომპოვებლად და იმას იტყვის, მაგრამ მე იცის რომ 3 დღის მერე კი გადათხოვს რაღაც სხვანაირად, მაგრამ აქ რო რაღაცა თქვა ის იმ ცოტა იმ ხალხს ხო მოედო ისინი ხო დავიჭირე ესე რო აზროვნებს ვიღაცა ვისაც ჩემი ხმა უნდა ეს ტიპები არ მევასება რა ბიჭო რას ყვები რაც მაგის თავი იმას არ მჯერა რომ უნდა რომ სასამართლოს რეფორმა გააკეთოს რა ჩვენ მოყევი მაგის რა ვიცი მე სრული განსახიერება არის ის ვისაც მიცი ხმა და სხვები არ არიან ეგეთი ხო ყველა ეგეთი რატო არის რისახოძელზე დავასკრა როგორ გავიგო ყარი მდგრადი პოზიცია აქვს არიან პოლიტიკური პარტიები რომლებიც არცულია წლები რანაირი დევნის ქვეშ არ უნდა იყოს ეხლა ვიღაცებს შეიძლება შეცდომები აქვს ბევრი რაღაცა გააფუჭეს ბევრი რაღაცა მდგრადი აწყობილი ნაბიჯები აქვს წლების მანძილზე დევნის მიუხედავად და ეგეთი რამე არ უქნიათ რასაც შეყვი და ვერც იზავენ იმიტომ რომ თავისი ელექტორატი ვინც ყავთ ბევრი მაგიტომ ყავთ ძირითადად ვისაც ბევრი ელექტორატი აქვს გათვლილი აქვს იმაზე რომ რაღაც
პოპულისტური რაღაცეებით შეაგროვოს ის ელექტორატი და არა რაციონალური. ანუ რა სიტყვაზე გეუბნებით, მან არ იცის, დაუშვათ როდესაც არასამართლიან ქმედებას ჩადის ვიღაცა არ იცის, რომ ჭკვიანი ადამიანები ვერ მოტყუდებიან იმ ადგილას და ვიზე აქვს გათვლილი ის იძახის, რომ ვინც ჭკვიანი არ არის ის მოტყუდებაო. არა მხოლოდ. ის სხვა იმან ისიც იცის, რომ ჭკვიანები თავს მოიტყუებენ, იმიტომ რომ ასე. ხო, ეგეც ხო და ანუ მაგრამ არ არის. მაგაზე დგას ჭკვიანი ადამიანები, ვინც ამას ხვდებიან, თავს მოიტყუებენზე დგას დღევანდელი ხელისუფლება. და ყველა და ხვალინდელი რომ მაგაზე არ იდგეს რა ვქნა მე? რომელმაც აღარც თავის მოყვება მინდა და აღარც არაფერი. ჩვენი უნდა ეშინოდეს ყველას. იმიტომ რომ არ მოდი ასე ვთქვათ რა. აი ხო პირდება ყველა რომ სასამართლოს აი ხელისუფლება როგორც კი შეიძლება სასამართლოს თუ ერთ წელიწადში არ მოანგრევენ და ახალმშენებლობას არ დაიწყებენ. ვინც არ უნდა იყოს. ვინც არ უნდა იყოს. უნდა გამოვიდეთ თქვათ სახლებში ბიჭებო. აი ხა ხო ყველა მაგას ვპირდება რა. ხო მაგრამ იქ დაიწყება რომ იურიდიულად არ გამოდის კანონის მიხედვით ესეა საჭირო და ჩვენს შევეგუებით. ყველა შევეგუებით, იმიტომ რომ მე თუ ვიტყვი როგორც შენ ეხლა მოხრო. ეხა ჯერ ისე შავად არ არის. საქმე კი ბატონო. ამიტომ გეუბნები რომ მოდი არ ვაპატიოთ ეგ და აღარ იქნება. ხო არა ეგრე შენც ხო იყავი იმ მდგომარეობაში, როდესაც უამრავ რამეს პატიობდი წინა ხელისუფლებას. არა. ანუ როგორ არაფერს არ პატიობდი? უამრავი რამე იყო, რაზედაც არ უნდა გეპატიებია. მაგალითად, ეხლანდელ დღეს ჩემთვის ვაფშე წარსულს მნიშვნელობა აღარ აქვს. მაგალითად, ნუ რა მე ხა ჩემთვის თავარი განსხვავება ამ ორ ისტორიულ ნაწილს შორის არის ის რომ იმათ იდეა საქართველოს ჯეროდათ და ამას ვხედავდი. იმათ აი უყვარდათ რაღაცას რო აშენებდნენ. აი გეხვეწე მე რო გეუბნები იმედგაცრუებაზე რომ ელაპარაკები, პრინციპში მეც მაგიტომ ვაправებდი და რომ ეგ შეგრძნება მქონდა, მაგრამ მან შეცდომაა რომ ცოტა ბევრი ვაპატიეთ. უფრო ადრე არა, მე მივხვდი რომ ისმათმა ადგენენ და შემიქმნეს ილუზია რომ საქართველოს უყვარდათ. და მართლა აშენებდნენ. ხო და ეკონომიკა ხო და აი როგორ არის იცი მოკლედ მაგის ხათრით მე მიმაცემინეს უფლება რომ ანუ რომ გამემართლებინა მათი ესე არ შეიძლება. დღეს რის ხათრით აკეთებ ამ ყველაფერს? აუ დღეს ეხა ვარ დაბნეული დავით რა. დღეს ვცდილობ რომ გავიგო რის უფლება მაქვს. აი ამე ხალხთან ერთად გავიგო. დაბნეული ხარ. შენ პირდაპირ იმ ყუთში მოხვდი, რომელ ყუთშიც უნდა მოხვედრილი ყავი. შენ არ დაკარგულ ხარ. შენ წახვედი და იქ ჩააგდე შენი ის სადაც მე ჩაგეგდო. შენ რომ გონია რომ დაბნეული ხარ, შენთვისაც მოიფიქრეს ყუთი, მიხოდი და ჩააგდე. დღეს ახლა ზიხარ და დავუძნობ მოტყუებული. ხო და მეტი აღარ დაუშვებ რა. ეგეთ განწყობაზე ვარ რომ ის იძახი რომ იმითი რომ ჯერ საოკუპაციო აქციაზე ხალხი ვართ მოსული და აუ მოდი ახლა მე აღარ გავბრაზდები, იმიტომ რომ ის გამოიყენებს. შენ ხო შენ ამბავზე ხარ გაბრაზებული. ხო არა ის იყენებს და ბიჭო ერთსა ძალიან მარტივია და აუ რატო არ გესმის? აი პოლიტიკოსები არ გამოვიდნენ, მე გაგიძახი წინა ანტისაოკუპაციო აქცია და გავიმარჯვეთ. და მე გამოვიყენებ, მე მოვალ ხელისუფლებაში, მე კონკრეტულად აი მაგალითი მოგხსნა. მაგრამ დაგეტყობა ხვდები, როდესაც შენ იქ მოხვალ ნაღდა და ანტისაოკუპაციო მუხტით თუ იმიტომ რომ ანტისაოკუპაციო გამოიყენო პირადი მიზნის მისაღწევად დაგეტყობა და როგორც კი მასე იქნება დავიშლებით და თუ ვინა თავი მოიტყუე ეგრე იქნება ჩვენ კოლექტიურად გვაქვს გონი რომ როგორცაც შეიძლება მიხვდეს რომ აქ რაღაცა ყავია რა მართლაც პიარის ეხა მე ამ კი ბატონო შენ გაჯერებენ რომ ეხავს პროტესტი, ეხავს პოლიტიკა. არა, მაგას არ მაჯერებენ. არა, შენ აკეთებ ჩემს სიტყვებს. მე არ ვიძახი რომ ეხავს პროტესტი, ეხავს. მე ვიძახი რომ ვიღაცა როდესაც ჩემს პროტესტზე მოდის, მაგალითად მე მჯერა რომ გააყალბეს არჩევნები და გამოვედი და ვდგავარ იქ და მოდის და იძახის რომ შენ რა არჩევნები დაინიშნოს გეკითხები.
თუ პარლამენტში ხო არ უნდა შევიდეს არავინ, ჩემთვის არის მათ გადაუსვა. ხო და თუ არავინ არ უნდა შევიდეს, მე არ შემიძლია წარმოვიდგინო როგორ შეიძლება ეს პარლამენტი ესე არსებობდეს. ფანტასტიკო, რა პრობლემა იქნება? აი ხო და ჩემთვის მიუღებელია და კანონით კი გული მაგათაა ყველაფერი, რა პრობლემა? გავი კი. ხელ არჩევენ და დაიჩნოს. ხო. კი? კი მე. როგორ უნდა მიიღო ეგ? არ ვიცი, ეგ ჩემი საქმე არ არის. დაგიძახო, წამო გავიდეთ და წამო ხო? ნახე ერთი წამი თუ ყურე. მე წავალ იქ, სადაც დავიჯე. პოლიტიკოსები არ იქნება. არ ვიძახი. არ ვარ მე ეგეთი ორად. არ ვიძახი, ნახე ვაფშე მომისმინე რა პასუხს გეუბნები და თუ დააკვირდები მაგ პასუხში არის გამოსავალი შესაძლოა. მე წავალ იქ, სადაც ვიგრძნობ, რომ თუნდაც იგივე ის პოლიტიკოსები იმიტომ კი არ არიან, რომ თავისი ინტერესი გაატარონ, არამედ მართლაც რატომღაც ხელახალი, აი რომელშიც მე დაჟე არც ვერ ყვევი ახლა, მაგრამ მართლაც რატომღაც ხელახალი არჩევნები აუცილებლად უნდა დაინიშნოს და ისინი იბრძვიან ამისთვის, რამე რო იყოს თანახმანი იქნებოდნენ, რომ იმ არჩევნებში თვითონ მონაწილეობასაც არ მიიღებდნენ. აი ასეთ, ხო აი მიხვდი, ასეთი კამანდას წავყვებოდი იმ ბრძოლაში. ტიპი რომელიც მე манипуляციას გამიკეთებს, რომ ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს, ხოდა მაშინ წამოვყევი. ეგრე არ არის. манипуляციას გიკეთებ შენ ახლა. ვიცი, ახლაც მიკეთებენ და გუშინეს და ყოველს გამიკეთებენ და მე არ ვიცი. ამას ზამვითარებ ეგ არის манипуляცია. ეხლა ზუსტად გეტყვის, ახლოს ვარ შედეგთან. თუ მე და შენ ვითხოვთ ხელახალ არჩევნებს თან პროპორციულს, მე და შენ ვითხოვთ რას? თავარი იდეა რა არის, რომ და სამართლიან არჩევნებს, ანუ დარღვევების და იმის გარეშე. მე და შენ ვითხოვთ ესეთ რამეს, რომ ხელახალი არჩევნები ჩატარდეს, სამართლიანად გემოვნების მიხედვით გადანაწილდეს ხმები და აღარ გამოვიდეს ის, რომ ლევანი რო წამოვიდა ჩხუბში, დათოს ძმაკაცი არ გახდეს მაინდა-მაინც ლიდერი, იმიტომ რომ ლევანი მიხის სხვას გავიგე, მომისმინე დავით, რას გეტყვიცი? ეხა შეხო ზუსტად მე. ეგ პრობლემაა. გიხსნე ერთად, გიხსნე. რაც შენ აღწერე, მიმაჩნია რომ სწორია. არაფერი, ერთად ეგ ჯერ არ მომხდარა, რასაც შენ ამბობ. იმიტომ რომ არ მივდივარ. ხო და რომ მივალთ მაგამდე. ეგ მარტო მაშინ მოხდება, როდესაც მეცოდინება და როდესაც გულახდილი გახდება ამ პოზიციისკენ სწრაფად. ჩემი აზრით რა მოხდა აქამდე. აქამდე ყველა მაინც ცდილობს თავთავისკენ საბნების გადაწევას, თავთავის მოლაპარაკების რაღაცების და მე მეზიზღება ეს რა. თუ კი ეს ყველა უცებ გონს მოეგება სიმართლეს იტყვის და სიმართლისთვის დამაწყებინებს გამოდიო მეტყვის, სხვა ადამიანის კოლექტიური გონი გაყვება. სივი გიქრება, სიბინძურე მოხმარებულია. სხვა რაღაცებს იძახი, აი აბსოლუტურად ეგრე იმას იძახი, გადავიჩეხები. საერთოდ არ უნდა გაინტერესებდეს კონკრეტული ადამიანების წესიერება. ნოლი ამაზე რეაქცია. არ არის ეგ ჩვენი განჯის და ჩვენ შესაძლებლობებს აღემატება. ჩვენ გვინდა იდეა. პოლიტიკოს ბიჭო, იმ იდეაზე გავდივარ და მიშა ჩამოდიო მოდის ვიღაც ვერ ყვირის და შენო რა გინდაო მიშა ჩამოდის იყვიროს შენ რა მოუშნო. ერთი წუთი. აღარ არის. ას ნიშნავს? შენ ახლა არ ამბობდი, შენ იდეას უნდა წამოვიდე. ერთი წამით რა. მე იდეას ხედავ, შენ იდეას ხედავ, რომ კამერით გააკეთებ, ამ იდეას შექმნი, მე იდეას ხედავ, რომ მიწას დავამუშავებ და იგივე იდეამდე მივალთ. ის ხედავ, მიშა ჩამოდი და მიშა არ ჩამოდი და შენი დადექი და მე ყველა შევთანხმდით ერთ იდეაზე, ეს არის ახალი და პროპორციული. ხო და ის იდეა ვიყვიროთ მე მაგ დროს. დამასრულებინე. მე ხო შეიძლება რომ ჩემი ემოციებიც მქონდეს როგორც ადამიანი. ტყუილია ეგრე. როგორი ტყუილი? იმისია ტყუილი და აი არ მჯერა რომ ეხლა ვიღაცები გულჩევა ჩამოდი ეს შენთვის ტყუილია, ორგანიზებულია ეს. ლევან, შენ ისეთი რა ალეკო ელისაშვილის გჯერა. ხო მე მოქალაქეა გაიყვანისინი. ხო და იმ ადამიანების გულწრფელობის არ დაჯერება არასწორია.
მაშინ იმ ადამიანებს კარგი გაიდენსი ჭირდება. უნდა შეგნებულმა ადამიანმა უთხრას. არა, მე კაკრას გეთახმები. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მაგას. არანაირი. მე და ჩვენ ყველა ერთად შევთანხმდით იდეაზე და ვიძახით. მეგონი რომ მიხვდება. ტენდერს ვაცხადებთ, ტენდერი გვაქვს გამოცხადებული ამ იდეაზე, რომელი პოლიტიკური ორგანიზაციაც ამ იდეას მოგხიდის იაფად და ხარისხიანად იმის გამიხიდით. ეს არის თემა. მორჩა დამთავრდა. ხო, კი ბატონო და ტენდერი მაგ გამოცხადებული და ტენდერზე ყველანი მოვიდნენ და ხედავ რომ ტენდერის ყველა მონაწილე ცდილობს რომ ცუდი შენობა შემომტენოს რა. მოიგებ მე შენ კიდე. თავს რატო იკომპლექსებ იმით რომ რადგან ყველა ცდილობს რომ ცუდი შემომტენოს მაშინ არ ვიღებ და მაგიტო არ მივდივარ. არ მივდივარ. ბიჭო უთხარი შეუსწორე ესეთი კი არა ესეთი მომენტი. ხო და რო შეუსწორე უთხარი რომ თუ გინდა რომ იქ მოვიდე ნუ მოდიხარ და ნუ ყვირი ხარ სხვა ლოზუნგს მოდი ერთი წუთი არც ერთხელ არ დამამთავრებინა ეს წინადადება ნახე რამდენი ამ წერტილში მივდივარ ეგრევე მაგრა არ გისწორდება დააკვირდი თუ შენ ძალა გაქვს რომელსაც ყვირილი შეუულია და ის ძალა ნუ გამოჩნდება შენ ძალად მოიყვანე ის ძალა და აყვირე ის რომელი იდეისთვისაც იქ ვარ და მაშინ დავიჯერებ რომ შევეგიდიაგი კატეგორიულად შეურაცხყოფელ სიტყვებს იცავ. რატო? მაშინ ზრახვაში არა მაქვს მაგათი, არავისთვის შეურაცხყოფელი. შეურაცხყოფელი სიტყვებია. შენ იძახი აყვირე. ანუ შენ ვიღაცებზე იძახი რომ ვიღაცები უნდა ვაყვირო. არას, უყურე ერთი წამით. არა, ბოდიში. კი ბატონო, გამოსწორე. მაგრამ არასწორი ინტერპრეტაცია სიძლიერე. შენ არ თქვი აყვირე. ბიჭო, უყურე, სხვა რაღაცას ვიძახი. უყურე, შენ რომ აქ ხო, შენ რომ მოიყვანე აქ ძალა დაუძახე ჩემი ანე ხო ვიცი დაუძახე აბა მათრახით კი არ მოიყვანე დაუძახე წამომყევი ხო მაგრამ რომ დამიძახე და რომ მითხარი წამომყევი ასევე მეგეუბნები რა უნდა ქნა იქ რა ხია ბიჭო ვამისმინე იმიტომ რომ მეგეუბნები შენ რაში უნდა წამომყვე მე ორი ვარიანტი მაქვს რას გეტყვი რა ჩაიცა ის არა მომისმინე ერთ წამ დააკვირდი მე შემიძლია გითხრა მოდი წამომყევი და ჩუმადიყავ არა მომისმინე დააკვირდი არც მოდი წამომყევი და იქ წამომყევი იმ იდეაში რომ მიშა ჩამოდი სიტყვაზე და მეორეა მოდი წამომყევი იმ იდეაში რომ გვინდა პროპორციული არჩევნები მე თუ ვეტყვი ჩემს ძალას მომხმარებელს წამომყევი მე იმაში რომ გვინდა პროპორციული არჩევნები ჩემი მოლოდინი არის რომ იმ ძალის უმრავლესობა იქ მანიფესტირებას როცა მოახდენს იქ ვიღაცამ შეიძლება რამე დაიყვიროს მაგრამ უმრავლესობა დაიძახებს პროპორციული არჩევნები იმიტომ რომ მე ესე ვუთხარი იმიტომ რომ ისინი თუ მე მომყვებიან მე რასაც ვეუბნები რაშიც უნდა მე კი არ ვეუბნები ტექსტი დაიზეპინე მაგრამ მე ვეუბნები მიზეზი რატომაც შენ იქ მოდიხარ რა არის პროპორციული არჩევნები და არა ის რომ შენ იქ მოდიხარ თან პროპორციული არჩევნები და თან კიდე რეიტინგი მოვიმატოთ აი ეს არ უნდა იყოს აქ მესიჯი და მაშინ გულახდილზე რომ ის შეიძლება ახლა არ იყოს იმაზე გაბრაზებული რომ პროპორციული არჩევნები იყო დაპირებული და არ არის რატო არ უნდა იყო ამაზე გაბრაზებული ვარ მაგრამ იქ მაინც მირევთ რა რას გირევ აი ეგრე აბზარგირევ გიბასუხე პირველი ეს იდეა ანუ ესენი ერთმანეთს ხელს არ უშლის ეს იმ ადამიანებს რისიც ჯერათ იმათ უთხრა რომ შენ იმისი არ გჯეროდეს მე არასწორად მიმაჩნია მაგრამ ჩვენ თუ ეხლა არ არის საჭირო უთხრა რა მოხდა მე და შენ რაღაცაზე ვთანხმდები რაღაცა მოდი ესე ვთქვა ლამბორჯინის ყიდვა გვინდა მე და შენ გონია რომ ამ მუზეუმით იყიდი მე მგონია რომ მით რა ქვია პომიდურის მოყვანით ვიყიდი რატომ არის ეს ორი იდეა ერთმანეთთან შეუთავსებელი რატომ იკრძალავ შენ არ გიგზავო მაგრამ მე რატო გიკვირს რომ მე არ მინდება მოსვლა მე შენ გაკომპლექსია არა კი არ გადაგვიცდა მაგრამ როგორ ავართ გადავწდით ხო ყველანაირ დროს კი მაგათ ნელო აუდ ეგეთ რამეს თუ გავაგზავნოთ რა კიდე ერთხელ ხო არ მეტყვიوارს იმდენე სწრაფად გავიდოდ რომ ესე იგი საერთოდ კარგად გავერთეთ და კიდე ვილაპარაკოთ რა მართლა რა ისე თუ და გაგაჩერე რომ რაღაც დაუკმაყოფილებლად მე მგონია რომ
ეხლა რატო წაიყვანე მაგ თემაზე არ რატომ გახდა არ ვიცი შევთხოვი წავიდა მე ეგენი პრობლემა არ მგონია ჩვენ თუ თავარ იდეაზე თანხმდებით ჩვენ შეგვიძლია ვიდგეთ იქ თეთრები, შავები, ამ ეროვნების, იმ ეროვნების, ესეთი შეყვარებულები ყავდეს, ისეთი ცოლები ყავდეს, ისეთი ქმრები ყავდეს. ჩვენ შეგვიძლია იქ ვიყოთ ყველანაირები, მაგრამ მქონდეს თავარი იდეა. ერთი. ხო და ანუ მე ჩემს სიყვარულში, ჩემ ემოციაში ვიღაცების მიმართ, ანუ ეს რატომ იცი რაში დაგეთანხმები, ეხლა რას მივხვდი, მაგარი რაღაცა. მანამდე ერთ მომენტში შენ არ უნდა მითხრა მე რომ რადგან ეს 10 კაცი შენ წამოყვა შენ ამ კაცს უთხარი მართალი ხარ 10 დასხედით მართალი ხარ არ მითხრა მე მათ კაცს ვერ ვეთქვი მართალი ხარ ესენი იმიტომ მომყვებიან რომ მე იმათ პატივს ვცემ აი მართალი ხარ და რას მივხვდი იცი სინამდვილეში ბოლო ერთი რამე იყო კიდე მანამდე რაც ვთქვი და მან რას ვქნათ ეს გადავეკვეთოთ ხო რა უფლება მაგაცო გინდა მიშა იძახოს და გინდა რაც გინდა იძახოს მე რატო უნდა ჩავერიო მაგაში თუ კი ბრძოლა რაღაც ერთი კონკრეტული რამისთვის არის მაგრამ იცი რა ხდება ალბათ საკმარისი რაოდენობა რო არ არის იქ ხალხის იმიტომაც ეს პატარა ჯგუფი ესე ჟღერს მიხვდი ცოტა ხალხში იქ რომ გამოვიდეთ ყველა ვინც ვიძახით რომ ისო რა ქვია მაშინ აღარ იქნება ეგ დომინირება და პირიქით მაგხნის ჩამხშობი ისევ ჩვენ ვართ რაც შენი საწყისი თეზისი იყო და დაგეთანხმე ანუ თავარ იდეას არ უარყოფს არა ჩემი უფლება რომ მოვითხოვო სისუფთავე სიმართლე თუნდაც აჯანყება თუ რაღაც არის არ უნდა ჩაახშოს იმან რომ იქ ვიღაცა რაღაცას რაში მაინტერესებს ის ვინც იქ ყვირის რაში ვაფშე ვინ არიან ისინი არა თუ მე რამე მინდა იქავა ის ხო შენ იდეას არის ის ხო შენ ერთად ყვირის იმასაც რაც შენ გინდა ხო და რაში მაწუხებს ისიც იქ თუ არის მე იქ არ უნდა დავიდე და ჯერ რატო კომპლექსები შენ ის რო იქ არის პირიქით მაგრამ შენც რო გაითვალისწინო თუ კარგი პოლიტიკოსი ხარ რო კომპლექსები რა და გაითვალისწინე არ არის სწორი რო ცუდი დათმობაა არა რატო მიდიხარ აი მაგი ვნახოთ რა მაგრამ უფლება რო გვაქვს რომ ჩვენი თავისთვის მოვითხოვოთ რაღაცას მაგრამ ძალიან კარგი არის ჩვენ ქვეყანაში რა ემართებათ სპორტსმენებს და კულტურის მუშაკებს და იმათ ისე აკომპლექსებენ ამ თემით რომ რაღაცას რომ მკითხავ ამ თემაზე მე პოლიტიკაში არ აი მაგალითად მე გამიგეთებები ბევრჯერ რა და მithქვამს რომ მაგალითად შენ კარგი მსახიობი ხარ მაგრამ ამ ფილმში მე საქართველოს ამბავში ან ამ გადაცემაში მონაწილეობას არ მივიღებდი ეგრევე ენთებიან და გამოდიან და ამბობენ რომ აუ შენ პოლიტიკას მე რაშუაში ვარ მე რაღაცა გასართობი შევქმენი ისედაც გასართობ თუ მე გართობით ვეხმარები ჩემი ქვეყნის და რამჩოდობა გეთივე თოფით მივეხმარები თუ გართობით მივეხმარები თუ მე მის პროპაგანდას ვაძლევ ანუ საინფორმაციო გამოშვებები ხო როგორ არის ტელebade გაკეთებული და საინფორმაციო გართობა მარტო საინფორმაციო რო იყოს ამას ხორავინ არ შეხედავს გართობაა საჭირო იმისათვის რომ შენ საინფორმაციო გამოშვებას ანუ პროპაგანდას უყურო საჭირო გართობა ერის სახელმწიფოს პროპაგანდას რო უყურო ჯერ გართობენ და ამ გართობას ვინც აკეთებს ეხმარება ამ პროპაგანდას ამის თქმა მინდოდა და ამათაზე აკომპლექსებენ თქო ხო ალბათ ეს ხო ნუ ეგ შეფასებაა ჩემთვის ძიება იმისა რის უფლება გვაქვს დავით გავაგზავნოთ ამ ეს რაღაცაზე საუბარი მე ისე გავიდა დრო რომ ვერც გავიგე და რა ვიცი მე გულს საინტერესო მადლობა